Advokati Tengiz Kakhidze aqiaris politsiis departamentis khemzghvanels mimartavs. Advokati uqebis khemzghvanelisgan tserilobi dastur sitkhos imis shesakheb mimdinareobs tu ara 11-12 martis movlenebze gamozieba sisxlis samartis kodeksis 225 mukhlit, romelits gupuli zaladobis organizebas, khemzghvanelobas an masshi monatsileobas itvalisinebs. Ასევე გამოვლინდა თუ არა აღნიშნული ქმედების ორგანიზატორები, რადგან თენგიზ კახიძის მტკიცებით აქციის მეორე ნაწილი იყო დაგეგმილი და მართული. კახიძე ასევე აღნიშნავს, რომ მას ამის დამადასტურებელი არგუმენტებიც გააჩნია, თუმცა გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ამ ეტაპზე მათი დასახელებისაგან თავს იკავებს. ერთობით მიმართავ ავტონომიური რესპუბლიკის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელობას, რომ ბათუმის აქციებთან დაკავშირებით აღიძრა თუ არა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა აღნიშნული კოდექსის 225 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებულ დანაშაულთან დაკავშირებით, რაც ეხება მასობრივი არეულობის ორგანიზებას. აქედან გამომდინარე, თუ ხელისუფლება და ამ შემთხვევაში გამოძიება ცდილობს, რომ აქციის მთელი სიმძიმე და პასუხისგებლობა გადაიტანოს მხოლოდ დაკავებულ 18 პირზე, ეს იქნება უსამართლობა საზოგადოებისადმი. მე ვიმედოვნებ, რომ გამოძიება ჩატარდება ობიექტურად, უახლოეს პერიოდში სამსჯავროზე წარდგებიან ის პირები, რომლები დღეს არ ხეინათლიან თავს და გძნობენ თავს, ხოლო ბრმად მონაწილე ბიჭებზე მოხდა მთელი სიმძიმის გადატანა.